პირდაპირ ეთერში გადაცემის მორიგ სტუმართან ერთად დავბრუნდით ჩვენი სტუმარი გახლავთ კომპიუტერის ცოდნის გამავრცელებელი საზოგადოების დირექტორი ქალბატონი ლალი კალანდაძე. მოგესალმებით ლალი. დილამშვიდობის. Dis madlobas mogaxsenat chventan mobzanebistvis. Lali, tken khart ert tken sazogadoeba aris avtori proektisa, romelits sul male rayonebshi soflebshi moaxtes soflebis kompyuterizatsiis protses ganakhortsielebs. Rogorc vitsi 303-de sofelia chabmuli, chaertveba 300 sofeli da moxteba mati kompyuterizatsia. Detalurat ro gagvatsnot proekti, saidan gagichndat tken sazogadoebas idea, rom es პროექტი განხორციელებინათ. მოგესალმებით პირველ რიგში დილამშვიდობისა, სროლია საქართველოს. რაც ახლა პროექტ, ანუ იდეა წამოვიდა, ჯერ იდეა წამოვიდა, შემიძლია ესე ვთქვა და შემდეგ უკვე შექმნით სწორედ ამისთვის საზოგადოება, ანუ სხვადასხვა მიზნის გულისთვის. Ანუ მართლა მოიცავთ 300 სოფელს სექტემბრიდან, ეს საზოგადოება ჩამოყალიბდა 15 მაისს, ანუ რაღაც ახალი ჩამოყალიბებულები ვართ და ეს არის ამ საზოგადოების პირველი პროექტი, რა სექტემბრიდან საქართველოს 300 სოფელში იქნება კომპიუტერული ცენტრები შეიქმნება, იქნება ინტერნეტი აუცილებლად და ყველა საქართველოს ან სოფლის მოსახლეობას უკვე ხელმისაწვდომობა ექნება ინტერნეტთან და კომპიუტერთან. ჯერჯერობით შერჩეული გვაქვს 400 სოფელი, ანუ ჩვენ ამ ეტაპზე ვხვდებით მოსახლეობას 15 ივნისამდე კონკურსი გამოცხადებული 15 ივნისამდე. დიახ, გასვლები გვაქვს, სხვადასხვა ჯგუფებია შედგენილი, სოფლის მოსახლეობას ვხვდებით, ვაცნობთ ამ პროექტს და შერჩეული გვაქვს 400 სოფელი, ანუ 4 სოფელში ჩავდივართ და იმედი გვაქვს, რომ 400 სოფლიდან 300 ყველაზე აქტიურ სოფელს შევარჩევთ ძალიან. ავტომალი, აი რა ნიშნით ხდება შერჩევა და საინტერესო ასევე, თქვათ აი როგორ ხდებიან აი ამ იდეას თვითონ სოფლებში, ანუ როგორია მათი განწყობა? ალბათ სასიამოვნო უნდა იყოს. მოსახლეობა ძალიან დადებითად არის მართლა განწყობილი ამ პროექტის მიმართ და ძალიან საინტერესოა, რომ იმ რაიონებში, სადაც და იმ სოფლებში, სადაც უკვე ვიყავით ჩასულები, იქ რა თქმა უნდა იქიდან აქტიურობა ძალიან მაღალია, თუმცა ისეთი რეგიონებიც გვეხმაურებიან, სადაც ჯერ ჩასულები არ წყופილ ვართ. ანუ გავრცელდა ეს ინფორმაცია ტელევიზიით, რადიოთი, სადაც ერთი სოფლიდან მეორეში გადაეცემა ხოლმე და ანუ რა ძალიან მარტივია სოფელში. ხო, ყველაზე ისეთი, ან ძალიან მარტივია სოფელში რაღაცის გავრცელება. ამ მართლა დადებითად არიან განწყობილები, ნუ რო ჩავდივართ და რო ვეუბნებით, რო დიდან იქნებაო ეს პროექტი და რო ვეუბნებით, რომ სექტემბრიდან დაიწყებაო სექტემბრამდე რა მოიცდის. ზუსტად ეგეთი განწყობა აქვს. ძალიან აქტიურები არიან მართლა, მონდომებულები არიან და ფოთეშორის მინდა თქვა, არა მხოლოდ ახალგაზრდები და დაუშვათ ამ ახალგაზრდობა, არამედ ასევე საშუალო მასაკის ადამიანები. დიახ, დიახ, ჩართულები არიან აქტიურად და ზოგი პედაგოგია, ზოგი გამოცდილია, ზოგს რაღაც შვილებისთვის უნდა, ზოგს ასე შემდეგ და ანუ ყოველს რაღაც თავისი ინტერესი აქვს. და რაც ეხება იმას, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ პროექტში, პირველ რიგში ჩვენ რო ჩავდივართ რეგიონებში, ვარიგებთ ადგილზე განცხადება ანკეტებს, რომელიც შეუძლიათ შეავსონ და წარადგინონ სამოქალაქო რეესტრის სააგენტო სამსახურში, საჯარო რეესტრის სააგენტო სამსახურში, იუსტიციის სახლებში მიიტანონ სოფლის რწმუნებულებთან და ტონ გამგებლებთან, ანუ მაქსიმალურად ვისაც ანუ სად მიუწოდება ხელი. ასევე ეს ანკეტები შეუძლიათ ამ ადგილებიდან მოითხოვონ და კიდევ გამოაცხადებ ვებგვერდის მისამართ თაობა G, სადაც შეუძლიათ შეავსონ ონლაინ აპლიკაცია და გამოგვექსოვნ და სხვათა შორის მიუხედავთ იმისა, რომ სოფლებში ინტერნეტი ჯერჯერობით არ არის შესაძლებელი, ძალიან ბევრი განცხადება გვაქვს შემოსული ვებგვერდზე. ალბათ ნათესაობის დახმარებით. ხო, რაღაც შეიძლება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში, ანუ მაინც აქტიურად იყენებენ და ქავტორლალი, მე მაინტერესებს თქვა, აი თქვენი აზრი როგორია, როგორ ფიქრობთ, ბუნებრივია ჯერ იდეის დონეზეა პროექტი და როგორც აღნიშნეთ სექტემბრიდან დაიწყება მისი ამოქმედება და განხორციელება, თუმცა მაინც აი ხო გიფიქრიათ ალბათ თქვენ ჯგუფს ამაზე, რას შეუწყობს ხელს გარდა იმისა, რომ კომპიუტერს დაეუფლებიან ადამიანები, აი კიდევ რას შეუწყობს სოფლად ეს ხელს? ხა კომპიუტერს რო დაუფლებიან, ეს რაღაცა ვთქვა, რა ნუ ეს იდეა წამოვიდა იქიდან, რომ რეალურად თუნდაც განვითარებისთან თან პარალელს გავავლებ წერა-კითხვის განვითარებელ საზოგადოებასთან. ანუ მე-19 საუკუნის ბოლოს წერა-კითხვის განვითარებელი საზოგადოება შეიქმნა, ჩამოყალიბდა იმის გამო, რომ საქართველოში წერა-კითხვა იცოდა მხოლოდ მოსახლეობის 15%-მა. და საბოლოო შედეგი 2030 წლის თავზე ის იყო, რომ წერა-კითხვა 95%-მა იცის. დღეს ვაქ ესეთი სურათი, რომ ნებისმიერი რეიტინგით, ანუ რომ ნახოთ ნებისმიერი რეიტინგი ინტერნეტში, ხო, ეს მასალა. ნებისმიერი რეიტინგით საქართველო არის წერა-კითხვით პირველ ადგილზე.
მართლაც მეორე ადგილზე მოდის იაპონია და შემდეგ უკვე სხვა ქვეყნები. Ანუ ჩვენ ვფიქრობთ ესეთ რაღაცაში, თუ წერა კითხვით საქართველოს პირველ ადგილზეა, ხო? ანუ ცოდნით რატომ არ უნდა იყოს კომპიუტერისადმით კი არა, რატომ არ უნდა იყოს განვითარებით პირველ ადგილზე? ანუ რატომ ოქონდეს ეს ეკონომიკური ცხოვრება, რატომ ოქონდეს ძალიან კარგად განვითარებული და ძალიან მაღალ დონეზე, ხო? ანუ შესაბამისად სხვა რაღაცაშია პრობლემა, ანუ პრობლემა ის არის, რომ დღეს 21 საუკუნეში უკვე სხვა მოთხოვნებია, სხვა გამოწვევებია და მართლა პრობლემა ის, რომ ის ცოდნა და განვითარება უკვე ასოცირდება არამხოლოდ წერაკითხვასთან, წერაკითხვასთან ერთად სწორედ ამ საინფორმაციო ტექნოლოგიების ცოდნასთან და განვითარებასთან. ჩვენ ამერაში ვთქვამ საინფორმაციო ერა და ამის გარშე მართლა წარმოუდგენელია და შესაბამისად ვფიქრობ, რომ ძალიან მალე სხვა შედეგი გვექნება აუცილებელი. ლალი, საინტერესოა, რომ ჩვენ ვისაუბრეთ ნაწილობრივ, რომ განათლების სფეროში მნიშვნელოვანი წესრიგი იქნება ამ კუთხით, ასევე ეკონომიკური კუთხით იქნება აუცილებელი. და იგივე კერძო ბიზნეს შეეწყობა ხელი, ვთქვათ, რაიონებში, თუმცა აი რომ ახსნათ, რამდენად შეძლებს ვთქვათ თქვენს მე გაგზავნილი ვთქვათ აგენტი თუ ცენტრის თანამშრომელი, რომ აი კომუნიკაციას საკმაოდ მოწყვეტილი გლეხი დაარწმუნოს, რომ ვთქვათ შემოდგომაზე დაწურული ყურძენი შეიძლება ინტერნეტით გაყიდოს ძალიან საინტერესო. აი როგორ რამდენად მომზადებულები და არიან ამისთვის. აი სხვა თუ შეიძლება ჩვენც ესეთი კითხვები გქონდა თავიდან, მაგრამ ჩაედით სოფელში რეალურად სხვა სიტუაცია დაკვდა. იმათ იციან ეს ყველაფერი, რომ ძალიან მარტივად არის შესაძლებელი, უბრალოდ არ აქვთ ამის საშუალება. და ელოდებიან მართლა იმ საშუალებას, როდის გაუჩნდებათ. ანუ იციან, რომ ინტერნეტში რაღაცა იყიდება, შეუძლია დადონ, გაყიდონ და უშუალოდ იყიდონ რაღაცა. ეს ყველაფერი ერთი დაკლიკებით ხარ. იგივე ხა თვითონ ამ ბებიის შვილიშვილი სხვადასხვა ქალაქში ჩადის, ხო, რა გამოშვებიდან ჩამოდიან, აქვთ მისლომოსლო და ნათესავები წავთ, საზღვარგარეთ წავთ ნათესავები და ძალიან კარგად, ანუ ინფორმირებულები არიან, უბრალოდ ხელი არ უწოდებათ. იგივე ხა კომპიუტერულ ცენტრებში მაგალითად ფიქრობთ კი არა, ანუ ზუსტად იქნება Skype-ით კომუნიკაცია. დღეს ხდება ხო წარმოგიდგენია. დღეს ხა ტელეფონი და რეკო ძალიან ძვირი უჭდებათ რეალურად და ხა Skype-ში რო დაждდება იგივე ბებოდა, რომელიც თავი შვილიშვილის წასული შვილიშვილის შვილთაშვილს ნახავს კომპიუტერში, ხო? ხა ძალიან ძვირია. და ბოლოს მინდა კითხოთ ჩვენ ცოტა რომ შევა კაპტოლალი, აი როგორ ფიქრობთ ეს გარკვეულწილად შეაჩერებს თუ არა სოფლებში მიგრაციას, ანუ მაინც რაღაცნაირად ალბათ ესეც კავშირშია ამ ყველაფერთან, ხო? კი, რა თქმა უნდა, ხა მაშინ როდესაც ადამიანს ექნება იმის საშუალება, რომ სოფლში დასაქმდეს, თავის საქმე გააკეთოს, ანუ ეს მიგრაციული პროცესები და რეალურად ამ საინფორმაციო ერაში ყველანაირი საზღვრები, ხო, უკვე აზრს კარგავს, ასე ვთქვათ. ამ ეს სოფლში ვიქნები თუ ქალაქში ვიქნები, შეიძლება პირიქით, ქალაქიდან წავიდეთ, სოფლად ისეთი კარგი იყოს. ხმერც მაქნას. კი, რა თქმა უნდა, ნატურალური პროდუქტი იქ არის და დაუშვათ დასაქმებულები ვიქნებით, საშუალება გვექნება ვიყიდოთ, გავყიდოთ რაც გვინდა და ინტერნეტი გვექნება ტელევიზია და ყველაფერი. აქედან გამომდინარე, მე მგონი პირიქით მოხდება. მე მინდა წარმოტებები გისურვოთ თქვენ ამ სასკეთო საქმის წამოწყების კეთილად განხორციელება. ჩვენ ტელემაყურებელს კი შევახსენებ კომპიუტერული ცოდნის გამორჩეველი საზოგადოების დირექტორი ქაუტონი ლალი კალანდაძე გახდა ჩვენი გაცემის სტუმარი. დაგემშვიდობებით ლალი, ნახვამდის.